მოგესალმებით ვერხის ტყაოსნის ფონზე მინდა რომ მოგიყვეთ ახლა რა ხდება და რას მივახციეთ. მოკლედ ეს არის ქართლის ისტორია, რომელიც არის აი ამ წიგნიდან ეს წიგნი არის, ახლა თქვენ რომ ეს გახსნათ, ეს რომ მოიხმაროთ, უნდა ჩამოტვირთოთ და მერე წაიკითხავთ და ნახავთ რა მუშაობს საზიებო სისტემა, მაგრამ მე მგონი ეს უკეთეს. მოკლედ აქ ახლა რომ იყოს ამის ხმოვანი ვერსია რომ გქონდეს, ჩამოტვირთავდით და თქვენ მოусმინეთ, გამოაჩერებთ და ასე შემდეგ. ახლა მე აქ ავკრიფე მაგალითად ხანა და ხანა არის წინა სიტყვაობაში 5 ჯერ. აი 5 ჯერაა წინა სიტყვაობაში 1 2 3 ოღონდ აი აქ ამას ვერაფერი მოუხერხე, მოდი 3 და 5 არის შესავალში. აი 1 2 3 1 5 და ასე შემდეგ. ხო, ეს რაც გავაკეთე. მოდი სხვა სიტყვა ნახოთ, მაგალითად წიგნი რამდენია. წიგნი რამდენია? 4 ყოფილა წიგნი, ხო? აი წიგნია. ნუ არცად არა. შეიძლება მაგით ნახეთ აი. აი და ხელ გადაიწყო, მე ეს იმუშავე. მე თუ მაგალითად ასე რომ გააკეთოთ. ხო, და მე წავა ზემოთ, აი კიდე ერთხელ დააყენო და დასრულდება, მოსწავლემ ხო მე თეილია თავიდან გააკეთო. მაგრამ ეს არ არის ხო. თავი ახლა არის კიდე ის რომ აი აქ არის ლექსიკონი. და ეს ლექსიკონი დართული აქვს თვითონ აი ამ წიგნს. აი ყველა შეიძლება დავაბრუნოთ ქრონოლოგიურად დავყოთ და შეიძლება ანბანურად. მე ისევ ქრონოლოგიურად შეიძლება შავი თეთრი გავაკეთო, შეიძლება დავეექსპორტოთ Excel-ის ფაილში. იმედი ახლა იმუშავებს, იმიტომ სხვა X-ის ამაც რა ქვია. ძველი ვერსია მოდი არ მახსოვს იმუშავებს. მართლა არ მახსოვს იმუშავებს. აი ნახე არის კი გააქართულა. არ ქართულში ვთითადეს კაია. მოკლედ აქ არის რაც შეუპა სტანდარტულად ზომი, ჩვენ 16-იან სტოვებთ, იმიტომ რომ ცირე მხედველთა და შეზღუდული მხედველობის მქონე ადამიანებისთვის ასწორებს მარცხნივ და სულად, მაგრამ მაგ არ დაჭირდება, იმიტომ რომ გეცმით ხო რომ პატარა ისა, აქ ვეძებთ მოვლენას და თარიღს. მაგალითად თარიღად ითვლება აი ეს, მგონი, აი ნახოთ აქ თქვენთან ერთად ამასაც გავაკეთებ, ნახეთ. აი ეგ ყველგან არის, ახლა მოდი ეს იგივე უნდა გააკეთოს თარიღში ზმნებრივია, ხო და მოგვონთ აი აქ მოვლენაში ამას არ გააკეთებს. მოვლენა ყოფილა რა? მოვლენა ყოფილა მაგალითად მეფე რა ვიცი. მეფის რა ვიცი, თუ არა ვიცი. მეფის, ლაზიკის მეფის ნათეს გახრისტიანება და ნათეს გახრისტიანება რატოა მნიშვნელოვანი ვერაფრით ვერ გეტყვი. რატო თოლა მნიშვნელოვანი ამ სამმა დიდებულმა ავტორმა, როგორც არის ნიკოლოზ ბერძენიშვილი, მათი პროფესორი და მერი აკადემიკოსი ნიკო ბერძენიშვილი, ასევე ივანე ჯავახიშვილი, ამ დროს გადაცვლია როცა ეს წიგნი შეიქმნა, მაგრამ ის დაწყებული და ჯანაშია, რომელსაც ძალიან დიდ პატივს მაკვანეთი უწერია დაბადების ადგილი და ბებიაჩემი მაკვანეთელია, მათი აკეთებულია და მე ვერ გეტყვი რატო აი თამარეფის მეფობა მესმის. რა ქვია. ხო აქ ერთი პრობლემა არის, უნდა ვიცოდეთ როგორ არის ჩაწერილი ეს, რა ქვია, პერიოდისა. აი და ეს მინდა ჩვენ თარიღში. აი არის. მოკლედ როცა ჩემი კოლეგა აჯდება და მას გავუკეთებთ რევიზიას, აქ კარგად დაწერს, ყველა ერთნაირი ტირე იქნება და ყველაფერი იქნება ისე, როგორც აჭირდა სულ 162 მოვლენასთან ნაჩვენები, ახლა ერთია ნაჩვენები, ჩემი შედეგი ერთია და ეპოქები არის სულ ორი ეპოქა, არ ვიცი ეს ორი ეპოქა რას უდრის. ანუ ორჯერ რაღაცა ჩავიდინე. თუ რაღაც არ მოგვეწონება, ამოვიღებთ, ეგ არ არის პრობლემა. შემდეგი არის ახლა ჯერ უკვე გაციფრებული, აი ქართული ენის ქრონოგრაფია. სულ სხვა წიგნია,
ეს ცნობილი უბის ისტორია და აქ სხვა სისტემა მუშაობს. ახლა ჩვენ წიგნში არ გვინდა მაგალითად სათაურში მოვძებნოთ მაგალითად მეფე რა ვიცი მეფე ლიცაქ რა უნდა და აი ერეკლე მეფე და ანულოზამოსია ეტრო ორჯიჩავ და წინა მეფე დავის აღმაშენებელი. ესე იგი რისი თქმა მინდა გითხრათ ეს ლექსიკონი ძებს არამხოლოდ უბის ისტორიაში, არამედ ეძებს მთლიანად. კარგია თუ ცუდი ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვი, ერთი რამის გამო საქმე იმაშია ხალხო, რომ ეგ არ არის დღეს დავამატე. თქვენ ეს როცა ეს გამოვა, აქ ამ იმას უნდა წაიგდოთ უბრალოდ. ისეა გაკეთებული, რომ იმაში მაგალითად აი ეს რო ვაკრიფოთ, ნახეთ, აი რო ვაკრიფოთ 995 სათაურებში 585, აი ნახეთ. ხოთურის სივილე ის რამდენიც იყო, აი ნახეთ რამდენი ხანს არის. მოკლედ ეს თქვენი აზრით კარგია. ხომ აქ არის დამატებითი ლექსიკონი, ესე იგი აქ მოხდება სიტყვები, რომელიც აუცილებლად არის ტექსტში და რომელიც თქვათ სახელმწიფო გახდეს ეს სახელმწიფო იქ იყოს მარტებები და მარტები ჩვენ აქ შევიტანთ, ოღონდ რა თქმა უნდა იქ უნდა დავიცვათ გამოცემის უდრე ეგრეთ წოდებული კოპირაით. აქ ჩვენ შეგვიძლია გავანახლოთ ეს რამე თუ კონდა, აი გავანახლოთ. აი აქა, მოკლედ ეს არ შეეხება ხმა, იქნება სულ აუცილებლად, აქ იქნება ჩვენ დავბეჭდავთ მას, გინდა დაბეჭდეთ PDF ფაილი, გინდა დაბეჭდეთ კომპიუტერში, ეს თქვენი საქმეა და ეს არის სტატისტიკა. სიტყვების რაოდენობა 30-ია, სიმბოლოების რაოდენობა 30-ია. მართლა გითხრათ, არ შემომწმებია რა სტატისტიკას აკეთებს. უბრალოდ ხელოვნური ინტელექტს გამოვიყენე და რა თქმა უნდა ის რაც დაწერა და ის არის. ეს გითხარით რატო? ხო ის იმიტომ პირველი ჯობი ამით მოძებნო და მე ამუშავდება ინტერეს წელს რა ქვია. მე არ ვიცი რა გითხრათ. ეს არის ავტორები, აქ თუ დააძებთ იმას, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვცეთ ჩვენს კოლეგებს და ზოგადად ყველას ვინც მუშაობა, ანუ წყაროზე უნდა გავიდეთ. ეს არის მაძიებელი, თუ რამე გაინტერესებს ბიბლიოთეკაში ნახოთ, აი მაგალითად ავკრიფოთ, როდის მუშაობს ბიბლიოთეკა. ეს არ მაქვს შემიძლია, მოდი ბიბლიოთეკა ავკრიფოთ, რას გვეტყვით ბიბლიოთეკას. ბიბლიოთეკა. თუ აქ საერთოდ ჩატვირთული გით არის. აი ეროვნული ბიბლიოთეკაზე გახვალთ რაღაცებს კიდე ნახავთ, თუ რა ვიცი, რაღაც თუ რამე გაინტერესებს. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ეს ავკრიფოთ მაგალითად ბიბლიოთეკა, ლექსიკონში მაგალითად ზოგადში, სასკოლოში, კატალოგში, ბიბლიოგრაფიულ ლექსიკონში, წიგნობარში, მოდი ნახოთ რამე თუ დამწერია წიგნობარზე, ვისრა დაუწერია ბიბლიოთეკაში და ნახოთ, აი მაგალითად ბიბლიოთეკა წიგნობარი რა ხდება ახლა, ნახოთ არის. მოკლედ მე ჩემი სტატია ყოფილა. მოკლედ ახლა მე წეს და კანონით უნდა გირჩევდეთ, შემოდით აქ ნახეთ ყველაფერი, მაგრამ ბრუნავთ გამთელობაზე და იმაზე რომ გაგაფრთხილებთ, რომ აქ შემოყვათ, ეს დაადგამთ, მე ეტიმეპარება რომ აქედან გახვიდეთ. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო რაღაცა გავაკეთეთ თქვენი აზრით. დიდი მადლობა ახლა და კარგად ეკავით. ვერ ველები ხო ხედავთ ხალხო იმას რა ქვია.